გამარჯობა. მედიტაციისთვის იპოვე კომფორტული გარემო, სადაც განმარტოებას შეძლებ. როცა მოკომფორტულდები, დახუჭე თვალები. ღრმად ჩაისუნთქე ცხვირით და ნელა ამოისუნთქე პირით. ყოველი ამოსუნთქვისას იგრძენი როგორ დუნდება შენი სხეული. ახლა წარმოიდგინე, რომ დგახარ მშვიდ ტყეში, სადაც ჰაერი ძალიან სუფთაა, მიწა რბილია შენს ფეხებს ქვეშ. ხეებს ქარი აშრიალებს. მშვიდად. აქ თბილა. უსაფრთხო გარემოა. წარმოიდგინე, რომ გაცვია გრძელი მოსასხამი, რომელიც სქელი ჩახლართული ქსოვილისგან არის დამზადებული. ეს მოსასხამი ატარებს ყველაფერს, რაც აღარ გჭირდება. ძველი შიშები, ეჭვები, ტვირთი, სევდა. იგრძენი ქსოვილი და აკვირდი მის სიმძიმეს შენს მხრებზე, როგორ ეკვრის შენ სხეულს, როგორი მძიმეა და უჭირავს ყველა შენი წარსული იარა. ის დიდი ხანია შენთანაა. დიდი ხანია გამძიმებს და გეკვრის თავისი სისველით, ტალახით. მაგრამ ახლა მთავარი ის არის, რომ შენ მზად ხარ გაუშვა. ღრმად ჩაისუნთქე. ამოსუნთქვისას ნაზად შეიხსენი სამაგრე კისერთან. იგრძენი ცვლილება შენში, თავისუფლების პირველი მომენტი. ნელ-ნელა დაიწყე მოსასხამის ჩამოხსნა მხრებიდან. იგრძენი როგორ შორდება წონა შენ სხეულს, როგორ ეხება სუფთა ჰაერი შენს კანს. ქსოვილი ნელი მოძრაობით იშლება მიწაზე, იშლება მიწაში, ის იქცევა რბილ ხავსად, ის შენ აღარ გეკუთვნის, ის ახლა ტყის საკუთრებაა. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად. იგრძენი შენი სხეული როგორ გახდა უფრო მსუბუქი და თავისუფალი. მხრებში დაძაბულობა შერბილდა. ახლა ხელების მოძრაობა შეგიძლია. გუმკერდის გაშლა. შენ აქ დგახარ სიმძიმის გარეშე, შენი ჭეშმარიტი არსით. ახლა წარმოიდგინე, რომ თბილი ოქროსფერი შუქი იღვრება ხეებიდან. ის მთლიანად გასუფთავებს პატარა სიბინძურეებიდან, რაც შეიძლებოდა ქსოვილს დაეტოვებინა შენ სხეულზე. ეს სინათლე არის თბილი, მშვიდი. მან გადარეცხა შენს კანზე არსებული სიმძიმეები. მოგიტანა კომფორტი და შეგახსენა, რომ შენ მთლიანი ხარ, რომ შენ საკმარისი ხარ, რომ შენ თავისუფალი ხარ. დარჩი აქ რამდენიმე წამით. ისუნთქე ამ სიმსუბუქით, ამ ახალი დასაწყისით. და როცა მზად იქნები, ნაზად დაუბრუნე ცნობიერება შენ სხეულს. აამოძრავე თითები, ფეხის თითები. ღრმად ჩაისუნთქე და ნელა გაახილე თვალები. წარმატებები.